მოგესალმებით. დიალოგი ლიტერატურაზე, ასე ქვია ჩვენი შეხვედრების კარგამოზრდილ ციკლს, რომელშიც ჩვენ ლაპარაკობთ ქართული ლიტერატურის თვალსაჩინო ნიმუშებზე. ლაპარაკობთ ამას დიალოგის წესით, ჩვენ ვიწოთ ხოლმე აქ ჩვენი ქვეყნისთვის ცნობილ, აღიარებულ ლიტერატურის მცოდნეებს, წერლებს, ვესაუბრებით მათ ისეთ თემებზე, რაც საინტერესოა ჩვენი ბავშვებისთვის, ჩვენი ახალგაზრდებისთვის, საერთოდ ნებისმიერი ქართველისთვის. დღეს უნდა ვილაპარაკოთ ძალიან საინტერესო მწერალზე, დავით კლდიაშვილზე და კერძოდ მის გენიალურ ტექსტზე, რომელსაც ჰქვია სამანიშვილის დედინაცვალი. და სტუმრად მოვიწვიეთ ამ დიალოგში მონაწილეობისთვის, მოვიწვიეთ ქალბატონი რუსუდან აბრამიძე. და სანამ პირდაპირ და უშუალოდ სამანიშვილის დედინაცვალზე ვისაუბრებდეთ, ხო არ გავაკეთოთ ასე, რომ ზოგადად დავით კლდიაშვილის სამყაროზე ვილაპარაკოთ. რა სამყაროა ეს რუსო შენი აზრით? ეს არაჩვეულებრივი სამყაროა, სრულიად უნიკალური და გამორჩეული. არაერთ კრიტიკოს დავით კლდიაშვილის, არაერთ ნიჭიერ წამკითხველს და სხვათა შორის აქვე უნდა აღვნიშნოთ რეჟისორებს განსაკუთრებით. არაერთხელ აღვნიშნავთ, რომ ეს წერალი განსაკუთრებული მოვლენაა არამხოლოდ ქართული ლიტერატურის ისტორიისთვის, არამედ ქართული კინემატოგრაფიისა და ქართული თეატრისთვის. მე არაერთხელ აღმინიშნავს, რომ არც ერთი მწერლის შემოქმედებით ისე არ არის დავალებული ხელოვნების სფერო, რამდენიც დავით კლდიაშვილის შემოქმედება მისცა, რამდენი საფუძველიც და მაინც აი სულ ისმის კითხვა, რა არის ამ კლდიაშვილის სამყაროში ისეთი, რომ დღესაც იდგმება ქართული თეატრის სცენაზე ბაკულას ღორები, იდგმება სამანიშვილის დედინაცვლის რამდენი ვერსია და იდგა კინო ვერსია, ნუ აღარაფერს ვამბობ არაჩვეულებრივ სპექტაკლებზე და ასე შემდეგ, ბაკულას ღორები. და ისმის ერთადერთი კითხვა, რა აქვს ამ წერალს ისეთი, რომ არ ბერდება და თანამედროვე ადამიანსაც საოცრად ხიბლავს? ალბათ ეს არის ის მთავარი წოდება, რითიც შევიდა დავით კლდიაშვილი ქართული ლიტერატურის ისტორიაში, ადამიანის სიყვარულით სავსე მწერალი. ასეთი ღვთაებრივი სიყვარული, რომელიც მოიცავს ერთდროულად სიბრალულს, მოიცავს თანაგრძნობას ყველა პერსონაჟის მიმართ. დავით კლდიაშვილის სამყაროში, აი როგორ ვთქვა, უარყოფითი პერსონაჟი, შეიძლება მკითხველმა ვიღაც სახელდებით დაასახელოს, როგორც უარყოფით პერსონაჟი, თვითონ მწერალს არც ერთი პერსონაჟისადმი ასეთი დამოკიდებულება არ აქვს. მთელი სამყარო გამთბარია ადამიანის უზომო სიყვარულითა და თანაგრძნობით. ალბათ ეს არის მე გეთანხმები, რა თქმა უნდა, ოღონდ ერთს დავამატებ. ახლა ჩვენ დიალოგს მოვხდება. ეს მაგ თვალსაზრის დღეს გამოცდაელის. კი, ნამდვილად. მოდი დავიწყოთ მოკლედ, ოღონდ ძალიან, რა? დავით კლდიაშვილის მიერ მოთხრობილი ისტორიები არა მხოლოდ თვალსაჩინო მაგალითია იმისა, რაც შენ უკვე ბრძანე, არამედ გვარიან ირონიას თუ თვით ირონიასაც მოიცავს. და მე ერთი კითხვა მაწუხებს, რომ ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ თავისუფლად შეიძლება უწოდოთ ადამიანური ტრაგედია, ამავდროულად სასაცილო რატომ არის? აი შენ ახსენე წეღან ფილმიც, სამანიშვილის დედინაცვალი მაგ მხედველობაში, იგივე ბაკულას ღორები, ხო, თეატრალური წარმოდგენებიც, ხარხარია ხოლმე დარბაზში ხშირად. და როგორ შეიძლება ეს ორი ამბავი ასე ერთდროულად თანაარსებობდეს, არა? ტრაგედიაც და ამიტომ თავაშვებული სიცილი. ნამდვილად. აი ამით არის უნიკალური კიდევ დავით კლდიაშვილი. აქ არ შეიძლება კოტე მარჯანიშვილის სიტყვები არ გავიხსენოთ, რომელიც დავით კლდიაშვილზე თქვა სწორედ მან, ვისაც კლდიაშვილის კომედიაში ტრაგედიის ამოკითხვა არ შეუძლია, მას არ აქვს უფლება თქვას, რომ იცინის კლდიაშვილის სიცილი. კლდიაშვილის სიცილი არაერთგვაროვანი სიცილია. ეს არ არის სიცილი. ეს არის, აი როგორც თქვენ აღნიშნეთ ძალიან სწორად, ეს არის ტრაგიზმი და ტრაგიკომედია, ხო, ასე ახასიათებენ მოკლედ კლდიაშვილის სამყაროს. და აქ ალბათ ეს უნდა გავმიჯნოთ, რა არის ტრაგიკული კლდიაშვილთან და რა არის კომიკური. და მე არაერთხელ მითხვამს და ერთხელ მინდა აღვნიშნო, ჩემი შეხედულებით კომიკური არის თვითონ ცხოვრება.
თვითონ ის რეალური ყოფა, რომელშიც ეს გაღატაკებული აზნაურები აღმოჩნდნენ, რა თქმა უნდა, თავიანთი ნაკლიც ბევრი დაუმატეს ამ დროს და ეპოქას, მაგრამ ტრაგიკული გმირი, როგორც ცნობილია, არის გმირი, რომელსაც არჩევანი აღარ აქვს. ეხლა როგორ შეიძლება ადამიანს არჩევანი არ ქონდეს? თან ისმის ასეთი კითხვა, მაგრამ როცა კლდიაშვილის სამყაროს ეცნობი, მიდიხარ იმ დასკვნამდე, რომ არის მომენტები, როცა ამ გმირებს მართლა არ აქვთ არჩევანი. მოდი ვთქვათ პირდაპირ, რომ კლდიაშვილის გმირების ცხოვრების სირთულეს განაპირობებს ორი ეპოქის მიჯნაზე დაბადებაც. ძალიან ძნელია, როდესაც შენი სოციალური სტატუსის წოდების დრო მიდის. და ვთქვათ პირდაპირ, რომ ყოველგვარი სიახლე ისე არის კარგი, ხო? იდეურად, მაგრამ არ არის ადვილი მისაღები. კი, ეს ადამიანები არანაირად არ არიან მზად ახალი ცხოვრებისთვის. და დავსვათ ესეთი კითხვა, ხომ ტრაგიკული არის გმირი, რომელსაც არჩევანი აღარ აქვს? აი, ეხლა გასაგებია, კაცი არის. ასე არისო? აი, ტრაგიკულ გმირს საერთოდ არ აქვს არჩევანი. მაგალითად, თავგანწირვის არჩევანი არა აქვს. კი, რა თქმა უნდა, საბოლოოდ აქვს, მაგრამ ტრაგიკულში მე ამ შემთხვევაში ვიგულისხმებ, რომ შესაძ მარჯვნივ წახვალ და იღუპები და მარცხნივ წახვალ და იღუპები. აი, როცა ასეთი ორი არჩევანი. შენ ვილაპარაკებ, როდესაც შევეხებით სამანეშვილის დედაცვალს და კონკრეტულ დეტალებს, პერსონაჟებს. ახლა მოდი ეს ზოგადი ლაპარაკი მალე რომ მორჩეთ ჩვენ და კონკრეტულზე გადავიდეთ. მე ერთ მსჯელობას შემოგთავაზებ და შენ ან დაეთანხმე ან უარყავი. როდესაც კლდიაშვილზე ვლაპარაკობ, ჩვენ უნდა დავსვათ კითხვა, რა არის სასაცილო საერთოდ? რა არის სასაცილოს ბუნება? რაზე ეცინებათ ადამიანებს? ბევრი განმარტება არსებობს ამისი, მაგრამ ერთი იქნებ ყველაზე გავრცელებულიც არის ასეთი, რომ სასაცილოა ის, რაც შეუსაბამოა. წეღან ახსენე შენ, რომ აქ ჩვენ ხვდებით აზნაურებს, ნუ გლეხებსაც ხვდებით, ხა დავით კლდიაშვილთან, მაგრამ ხვდებით აზნაურებს, რომლებმაც დაკარგეს ყველაფერი, დაკარგეს წოდებრივი პრივილეგიები, დაკარგეს ორი მთავარი ფუნქცია, რაც მანამდე ჰქონდა თავად აზნაურობას საქართველოში. ეს იყო პირველი ქვეყნის დამცველის ფუნქცია და მეორე იყო განმანათლებლის ფუნქცია. ეს მეორე ისედაც ცოტას ჰქონდა და ყველას ვერ ეკნება. აი, პირველი ძალიან ბევრმა დაკარგა მას შემდეგ, რაც რუსეთმა ჩაყლაპა საქართველოს 1801 წელს და სამშობლოს დამცველობასთან კი აიგივებდნენ რაღაც საბრძოლო მოქმედებებს ხანდახან, მაგალითად გრიგოლ ორბელიანი, მაგრამ ან ალექსანდრე ჯავჯავაძე, მაგრამ ეს ის არ იყო, რაც ადრე მათ ძალიან ამშვენებდა და მერე უამესოდ დარჩნენ. ეს ყველაფერი, აი ეს გაპარტახება სტატუსის პირდაპირ ეჯახება ჯერ კიდე შემორჩენილ და არასდროს მათთვის დასავიწყებელ ამპარტავნებას, კუდაბზიკობას, თავმომწონეობას. და ეს ყველაფერი ძალიან დიდ კონტრასტს ქმნის და ძალიან სასაცილო წარმოაჩენს ამ ადამიანებს. თვითონ ეს ადამიანები ბუნებითად კომიკურები არ არიან, მაგრამ ისეთ სიტუაციაში აღმოაჩენს ხოლმე მათ წერალი, როდესაც ყველაფერი სასაცილოა, რაც გინდა გააკეთო იმდენად ნათელია შეუსაბამობა. აი, მაგალითად, ეხლა ქამუშაძის გაჭირვებაში, რომელსაც სკოლაში აღარ ასწავლიან, ერთი ეპიზოდია, რომელიც ძალიან მიყვარს, იმართლა გითხრა, ძალიან ნიშანდობლივია. ეკვირინე დაასეირნებს თავის ახალ რძალს, სონიას, თავის მიწაზე, ასე ვთქვათ. ბოსტანსაც აჩვენებს, ბაღჩასაც აჩვენებს, ვენახსაც აჩვენებს. და ტრადიციული ფრაზა აქვს ასეთი, რომ აქ შარშან იყო ყველაფერი შესანიშნავად, გაისად იქნება კიდევ უკეთესად, მაგრამ ეს სონია უყურებს, რომ აწმყოში არის საშინელება. ეკვირინეს ფრაზები ჩვენთვის ძალიან სასაცილოდ აღიქმება. სინამდვილეში ამას სასაცილოობის არაფერი არ სწხია. იმას უნდა რომ ასე წარმოიდგინოს ეს ყველაფერი, თუმცა მოწყვეტილია აწმყოს. მე მგონია, რომ ეს ეკვირინე არის ძალიან ნათელი სახე ხანდახან, შეიძლება ხშირადაც, ზოგადად საქართველოს, იმიტომ რომ ქართველებს ჩვენ ხშირად აწყო გვაქვს ხოლმე მოსაძებნი. წარსული ძალიან ვამაყობთ, მომავლის მაგარი იმედი გვაქვს, მაგრამ აწყოს ვერ შევით ვერაფერს. აწყო გვაქვს საპოვნელი ქართველებს. ასე რომ რაღაცა პატარა ტექსტში ხანდახან შეიძლება ძალიან დიდი იდეა ამოვიკითხოთ, არა? ეხლა ეს მითხარი შენ. შეიძლება თუ არა, რომ ჩვენ
პირდაპირ დავიწყოთ ლაპარაკი სამანიშვილის დედინაცვალზე და მე შემოგთავაზო ერთი აზრი გასავრცელებლად. კი ბატონო. აი აქ დასაწყისშივე პირველივე წინადადებასთან მაქვს საქმე ახლა მე. ბეკინა სამანიშვილი რასაკვირველია ღარიბი აზნაური იყო. ასე იწყება. გვარიანად ღარიბი. ეს სიტყვა რასაკვირველია, აქ აუცილებელია რომ იყოს? რატომ არ არის საკვირველი რომ ეს იყო ღარიბი? აუცილებელია რომ ყველა აზნაური ღარიბი იყოს. სხვათა შორის ეს სიტყვა მერეც და მერეც კიდევ მეორდება რამდენჯერმე. მაგალითად იმ ადგილას, როდესაც პლატონ სამანიშვილი ფიქრობს იმაზე, ოთხი შვილი ყავდა, რა, როგორც მახსოვსა, ეს მრავალშვილიანობა რა უბედურებაა, რა? რა საკვირველია ეს არ მოწონდაო, მასო. რატო არ უნდა მოგეწონოს? ბევრი შვილი რომ ყავს. ესეც რაღაცა არაბუნებრივი ამბავია, სიტყვა რასაკვირველია ძალიან უადგილოდ არის გამოჩხერილი თითქოს აქ და ეს თითქოს რო თქვი ახლა მე რა ვიგულისხმება თუ შეგიძლია ახსნა. ეს შეგნებულად არის ეს სიტყვა. საერთოდ კლდიაშვილის რადგან პირველი წინადადები თუ იწყებთ, ერთს კიდე ერთი რამ მინდა აღნიშნო, იშვიათია მწერალი. დავით კლდიაშვილი თავის მოგონებებში, ჩემი ცხოვრების გზაზე იქ წერს, რომ ყოველთვისო პირველი წინადადება მიჭირდაო და მე აი ამაზე ვწვალობდიო და ქართულ ლიტერატურაში თუ ვინმე არის დიდოსტატი პირველი წინადადების, ეს არის დავით კლდიაშვილი. ქამუშაძის გაჭირვების დასაწყისი გაიხსენა. ვერ შეგეცინააღმდეგე. და საჭიროებაც მოითხოვდა ოტიას ცოლი ეთხოვა. მორჩა. აი ერთ სიტყვას ვერ შეცვლი. დრო და საჭიროების გამო რო ცოლი მოყავს, ეს ტრაგედიაა თუ კომედიაა? ეს უკვე მკითხველი ორივეა. ზუსტად იგივეა, რასაკვირველია. ჩემი აზრით ამ რასაკვირველიათი რამდენიმე ფუნქცია სრულდება. ერთი, საერთო რკალი იკვრება. იმიტომ რომ კლდიაშვილის ყველა ნაწარმოებში სიღატაკე, სიბეჩავე და ამიტომ უკვე კლდიაშვილის მკითხველს არანაირად არ გიკვირს, რომ სამანიშვილებსაც იგივე ჭირთ. რაც ჭირდათ მიქელას, რაც ჭირდა აქ, მარტო თქვენ სწორად აღნიშნეთ, წეღან აზნაურებს არ ჭირთ ეს უბედურება, ხო? გლეხები რა დღეში არიან მიქელა, მსხვერპლი, შერი, სხვა. კლდიაშვილი აი ანტიკური ტრაგედიის ტოლფასი, ამბების მომყოლი მწერალია, მაგრამ აი ამ ერთ სიტყვაში, აი ამ ერთ ლაკონურ რასაკვირველიაში ირონია ცდებს და ტრაგედიაც. ესე იგი, უკვე აღარ მოელი ვინმე კუჭმაძღარს. აი ჯიმშერ სალობერიძის ოჯახიც კი, რომელიც შედარებით თითქოს გამონაკლისია და პავლე მაჭავარიანის ალბათ ალეგორიული, მართლაც დავითის სიმამრის ალეგორიული სახეა, ისიც კი შეუმჩნეველი რჩება, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველგან სიღატაკეა. ამიტომ აი თუ ის კარგი პასაჟი გაიხსენეთ შვილებზეც, რომ ამოიოხრავდა პლატონი და სინანულით გადახედავდა. სინანულით გადახედავდა. ეხლა საკუთარი შვილების სიმრავლეს რო სინანულით უყურებ, რა თქმა უნდა, მე აღარ გიკვირს. ხოდი გავაგრძელოთ რუსო ეს ხაზი. პლატონი ყველაფერს აკეთებს, რომ ამ მდგომარეობას თავი დააღწიოს. არაფერი არასდროს არ გამოდის თითქოს ვიღაცა, რომელიც აღემატება ადამიანურ ძალმოსილებას, მის წინააღმდეგ მოქმედებს ყოველდღე და მუდმივად და ყოველ წამიერად. მას აქვს ორი მთავარი კითხვა. პირველი, ვინ შრება ამას? გაგიჟებულია რა, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ამდენი ძალისხმევა ასეთი უნაყოფო იყოს, ხო? ვინ შრება ამას? ვინ არის ჩემი წინააღმდეგი? ვიღაცა უპიროვნო ადამიანის სახე მას არ აქვს. რაღაცა კანონზომიერება მოქმედებს, ცუდი კანონზომიერება, რომელიც ჩემს წინააღმდეგაა და გიждდება პლატონი, ვერ გადახარშა ეს ფიქრი ვერასდროს. და მეორე, რის გულისათვის ისჯება ასე მწარედ? ღმერთსაც გულის. ანუ ფიქრობს ეს, რამე მიზეზი არსებობს, მე რომ ამ დღეში ვარ? ეს ძალიან დიდი კითხვაა სხვათა შორის და ბევრი ადამიანის კითხვაც შეიძლება ეს იყოს, არა მარტო პლატონ სამანიშვილის. სხვათა შორის პლატონი ამ ხრივ გამორჩეულია, იმიტომ რომ აი როდესაც თქვენ ეს კითხვა დასვით, როდესაც ამბობს ვინ შრება ამას და ფაქტობრივად სვამს კითხვას რა დავაშავე და თუ გახსოვთ, ისიც კი წამოუტივტივდება, რომ ბრიგაძეებს წაართვა სამზითო და როგორ მირბის ივანე გვერდევანიძესთან, როგორ მირბის, რომ თხოვოს, რომ სამზითო აღარ გამოართვას. აი პლატონი ამიტომაა ჩემთვის ძალიან ტრაგიკული პერსონაჟი. ცდილობს თითქოს თქვენი არ იყოს, ყველაზე ფუნდამენტურ კითხვას სვამს. რა დააშავა, ხო? ეხლა მაგრამ პარადოქსიც ეს არის.
სადპოულობენ პასუხს. კი, აი პლატონთან არის მცდელობა, რომ იქნებ ის, რომ ბრეგაზეებს ვართმევს სამზითვოს, იქნებ ამიტომ ვისჯები. ძალიან უნდა, რომ მიზეზი მოძებნოს, მაგრამ ეს მიზეზი არ ჩანს. არა, არ ჩანს. არ ჩანს. მოდი ახლა ჩვენ თვალი გავადევნოთ ასეთ ამბავსაც, იცით? ყველა ტექსტს ეხება ეს დავით კლდიაშვილის ყველა ტექსტს. ჩანს ადამიანთა უმიზნო ცხოვრება. ჩანს ის, რომ ეს ადამიანები რაღაცა დიდი იდეალებისთვის არ დაბადებულან თითქოს. არ სწალიათ ამ იდეალებისთვის, ერთადერთი საფიქრალი აქვს, რომ როგორმე თავი გაიტანონ, როგორმე გადარჩნენ. რა ქვია იმ ძაღლს, კუსია, თუ რა ქვია? კუსია. мама ჩემი სერაფიონ გორდელაძის ძაღლი. ხო, мама ჩემი რო ადგეს საფლავიდან ამ ძაღლს, რამე დაუშავოს, იმას მოკლავ ჩემი ხელით, იმიტომ რომ იმ ძაღლის იმედა ცხოვრობს მთელი ოჯახი. მოაქვს რაღაცა საჭმელის ნარჩენები ამ ძაღლს და ამით იკვებებიან, ხო? და ამით ტრაბახობენ. ხო, და ამით ტრაბახობენ კიდეც ეს სასაცილოებასაც ბადებს. ხომ არ გაჰყავს ფიქრის ხაზი დავით კლდიაშვილს იმ გზაზე, რომ ადამიანებს ასე მოსდით მაშინ, როდესაც მათ თავისუფლება არ აქვთ, არც პიროვნული, არც სახელმწიფოებრივი, არც საზოგადოებრივი, არც არანაირი და მათი მთელი ცხოვრება არის გადაქცეული მხოლოდ აი ისეთი ადამიანების სახეჩანს აქ, რომლებიც საშოვარზე არიან გამოსულები, სანამ არ მოკვდებიან მანამდე. და მზად არიან ლუკმა წაართვან საკუთარ დედმამიშვილს, გაწირონ საკუთარი დედმამიშვილი. კი, აი ეს არის კიდევ კლდიაშვილის სამყაროში ძალიან დამაფიქრებელი. რა ჭირთ ამ ადამიანებს? რა თითქოს თან ერთი შეხედვით თითქოს კეთილშობილი ადამიანები არიან. ეხა პლატონ სამანიშვილზე ტექსტს რო კითხულობ, ენა არ მოგიბრუნდება თქვა, რომ ეს არის ბოროტი. მაგაზე ვისაუბრებთ ახლა სულწოდ ახლანში. პლატონის მეტამორფოზაზე. მაგრამ სადამდე აყავს გაჭირვებას? და ალბათ სწორად აღნიშნეთ, ალბათ უმიზნობასაც. ძალიან ძნელია, როდესაც ადამიანის მიზანი შემოიფარგლება მხოლოდ თვით გადარჩენით. კი, მოდი მეორე მხრივ თქვათ ერთი რამ. შიმშილი ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთულად მოსანელებელი ინსტინქტი, ხო? სულხან-საბა გახსოვთ, ერთ წინადადებიანი გავში რას ამბობს? მაძღარი კაცი მშიერს პურს წვრილად უფშვნეთ და დათანაყვედრი და რაღორულას ჭამოთ. ძალიან ძნელია მოგიბრუნდეს ენა ადამიანებზე, რომელთაც შვილებისთვის სარჩო არა აქვთ, ხო? რომლებიც კაროჟნასავით დაატარებენ საკუთარ ქალიშვილებს, კარდაკარო, ოღონდ ვინმეს შეასაღონ, იმიტომ რომ ზედმეტი ადამიანის პრობლემა აქვს. საკუთარი შვილების სიმრავლე, როგორც თქვენ თქვით, ძალიან ძნელია, ეხლა მოუგონდე. შვილი არის ზედმეტი ბარგი შენთვის. ეს არის ყველაზე ტრაგედია კლდიაშვილთან. იმ დალოცულ ღმერთო ივანე გვერდევანიძე რო ამბობს, შვილი მოეკლო და სარჩო საბადებელი მოემატებიაო. და ეს შენი კეთილშობილი პლატონი, რომელსაც თქვათ პირდაპირ უყვარს საკუთარი შვილები, მამაც უყვარს, მაგრამ როგორც კი საქმე მიდგება ლუკმის გაყოფაზე, მღუპავ მამა, დანასმიყრი ყელში. აი მოდი თვალი გავადევნოთ რუსო ჩვენ მამას. პლატონის ძღანვასთანე მეტამორფოზას. როგორ იცვლება პლატონი ჩვენ თვალწინ? ესე იგი, დასაწყისში ხშირად ამბობს ის, ამაზედაც გმადლობ უფალო. ანუ ცირედითაც კმაყოფილია. გამზრდელი არის. ოღონდ ეს არ არის გამზრდელი ცირედითაც კმაყო. ის მარტივ ცხოვრებას მიჩეულია. ბათუ ეს იმას ნიშნავს, რომ მას არ უნდა არაფერი ზედმეტი, მისი ბედნიერებისთვის აბსოლუტურად საკმარისია ღირსება და სიყვარული. მაგრამ ესენი ცოტა სხვანაირად ამბობ. ამაზედაც გმადლობ უფალო, იმას ნიშნავს, რომ ეს არის მოუთხოვნელობაზე დაფუძნებული ბედნიერება. და მადლობა. ხო. დავით კლდიაშვილის სიტყვები, აი კინოს რო უყურებ, ფილმს რო უყურებ და რაღაცა უცბად ზარი რო დახკრავს მელოდიაში, რაღაცის მომასწავებელი, აი ესეთი სიტყვებია. ცირედით. რა სახარბიელო უნდა ყოფილიყო? ასე მცირედ ზამყარებ. კაცის მოუთხოვნელობით მოპოვებული გულის სიმშვიდე. არა? და სხვათა შორის მე რეიცხება სწორედ აი ეს ამბავი, მამამისი რო გამოუცხადებს, რომ ცოლი უნდა მოიყვანოს. ეხლა ღმერთი როგორ მოქმედებს ხოლმე, ამას ჩვენ ვერასდროს ვერ გავიგებთ, ჩვენი ბედნიერების დროსაც და გასაჭირის დროსაც, ხო? ამ შემთხვევაში პლატონისთვის ღმერთის განაჩენი ის იყო, მამამისმა რო უთხრა ცოლის მოყვანას
ვაპირებო და რა მოხდა მერეო. არა? და აქ დავით კლდიაშვილმა რო შექმნას სიტუაცია, რომელიც ჩვენ ყველაფერს წინასწარ გვიცხადებს და სიტუაცია, რომელშიც ყველაფერი სასაცილოდ აღმოჩნდება, ამიტომ ის იპოვის ასეთ ხერხს პლატონ სამანიშვილი თავად დაუდგება მაჭანკლად მამამის და ცდილობს იპოვოს როგორმე ორნაქმრევი და უშვილო ქალი, რომელსაც რაღა მაინც და მაინც მამამისთან შეეძინება შვილი, რა. ჭარბაკბეკი. ის ცდილობს რომ აი ეს ამაზედაც გმადლობ უფალო, ეს თქვას კიდე 1 წლის მერეც, 2 წლის მერეც და 10 წლის მერეც. ანუ ამის ბედნიერება ეს არის რომ რაღაც უარესი არ ხდება. არა ის რომ რაღაცა უკეთესი დაიბადოს და ამის მოლოდინი ხდება. უარესი რომ არ ხდება, აი ამის მოლოდინი აქ და თვითონ დადის და სხვათა შორის ეს გენიალური ხერხი აღმოჩნდა. საიმისოთ რომ დავით კლდიაშვილს ეჩვენებინა რომ პლატონ სამანიშვილი მარტო კი არ არის ასეთი. არამედ აი სადაც კი მივიდა, აი სადაც კი გაიარა, ყველგან ერთი და იგივე ვითარება დახვდა. ადამიანები, რომლებიც ამ პარტავნობენ, საკუთარი წარმოშობით, საკუთარი აზნაურობით, მაგრამ რომლებსაც არაფერი არ აქვთ საიმისოთ რომ ეს ამ პარტავნება და ღირსება თუ გნებავს დააფუძნონ რამეზე, რა? და შესანიშნავი галерея იქ არის თო ქვაშავიძე და სხვა ძმები რო არიან. რეგაძეების საოცრება რაღაცა, რა? გვერდევანი. მართლაც, ხო? და დავით კლდიაშვილი ჩვენ გვიჩვენებს, როგორ ღრმად შეუძლია მას რო ჩახედო სულში ადამიანს და როგორ აშიშვლებს ყველა ვნებას, ყველა სურვილს, ყველა ხელის აქნევას, ესა ყველა ხელის ჩაქნევასაც, არა? აი ეს ძალიან საინტერესო ამბავია. და ყველაზე სასაცილო ამბად, ერთ-ერთი ყველაზე სასაცილო ამბად მე ის ადგილი მგონია, როდესაც პლატონი ემზადება წასასვლელად და ნათხოვარი ცხენი, ხო, პავლე აღომიაშვილისგან ნათხოვარი ცხენი როყავს და ეს აივანზე რო გადმოდგება ბეკინა. და ეს მაყოფილია, იმიტომ რომ შვილი მიდის და ამის მოლოდინი, კარგი მოლოდინია და ეუბნება რომ ამი დაპირებო, ხო, ვის გამოარტიო, ხო? დედაური. ეს არის, რა ქვია, და ირონიით მიმართავს. ხო და ამას სულ არ ეცინება ახლა ამ ამბავზე და ხო და ამაზე შეჯდომა რა შეიძლებაო ახლა ის ეუბნება, არა? და ფეხდაფეხ მიუყვებიო ბატონო, ფეხდაფეხო, აბა უცხენო და ვენახო. ანუ ესენი ამ პარტავნებენ სხვის დასანახად, მაგრამ საკუთარ ბეთთან მარტონ ირჩებიან, როდესაც სახლში არიან, ასე ვთქვათ, და როდესაც გარეშე თვალი მათ არ უყურებს. მაგრამ უბედურება ის არის, რომ ღმერთი უყურებს ამათ ყოველთვის. და ამათ ღმერთის ცხერა და მზერა ადამიანს არაფრად მიაჩნია, თუმცა ღმერთს ხშირად ახსენებენ ხოლმე. ადამიანმა არ შეაფასოს ესენი უარყოფითად და ცუდად. ეს არის ამათვის სიკვდილი. კი. ხო. და ალბათ ესეც არის რომ ღმერთის არსაც რომ ივიწყებენ, იმიტომაც არიან ამ დღეში. ღმერთი ხომ მხოლოდ მასალადა. რასაკვირველია. მასალა ამათ. და უყურე პლატონ სამანიშვილის სახით დავით კლდიაშვილი გვიჩვენებს რა მოსდის ადამიანს, როდესაც ის კარგავს არა მარტო სტატუსს, არამედ ღირსებასაც. არა, იმიტომ ყველაფერს კარგავს. სიყვარულს კარგავს ბოლოს და ბოლოს ეს ადამიანი და აბსოლუტურად, მოდი ამ სიტყვას გამოვიყენებ ახლა, მანდამაინც არ მიყვარს ასეთ კონტექსტში თქვა, მაგრამ ეს ბუნჩულა კაცი. აბა. კეთილშობილი ბუნჩი. სისხლს მოწყურებულ მხეცად როგორ გადაიქცევა ფინალში. არა? აი ეს მეტამორფოზა რამ განაპირობა შენი აზრით? რთულ კითხვას გისვა, მაგრამ ხო, არ არის მარტივად პასუხგასაცემი. ძალიან ბევრმა ფაქტორმა ალბათ თქვენ სწორად აღნიშნეთ დასაწყისში, რომ ყველაზე მთავარი პრობლემა ალბათ კლდიაშვილის ეპოქის არის თავისუფლების დაკარგვა, არჩევანის დაკარგვის უფლება. თავისუფლება არჩევანის და ამ ადამიანებს თითქოს არჩევანი აქვს წარმეული. ასეა, როდესაც წოდებრივად ფუნქციოთ რჩები, სოციალურად ფუნქციოთ რჩები, ეროვნულად ფუნქცია არ გაგაჩნია, სამშობლოს დაცვა შენი მიზანი არ არის, სიყვარულით ოჯახის შექმნა შენი მიზანი არ არის. ეს ყველაფერი ალბათ ღირსებას, ღირსება სამწუხაროდ ღირსება არ არის მყარი ფენომენი. შეიძლება საოცრად ღირსეულმა ადამიანმა წამში დაკარგო ის. წამში და ღირსება არ არის მუდმივი თელ მაგ ჯელობას, რომელსაც მე ვიზიარებ და ზღანაც ვახსენე.
ხომ არ აბათილებს ისეთ პერსონაჟის შემოყვანა, როგორიც არის კირილე ბიმინაშვილი? მე და შენ კი ვიცნობთ ერთ ორ კაცს ჩვენ მეგობრებშიც, რომლებიც ძალიან გვახსენებენ ამ კირილე ბიმინაშვილს. ამ გადაცემას თუ ნახავს, მივესალმები ჩვენ მეგობრებს. ხო და მიხვდი რა, ვიზეც გელაპარაკები. ხო, ეს ადამიანი თითქოს ამოვარდნილია მთელი ამ კონტექსტიდან. რა? როგორ დაახასიათებ მას, აბა მითხარი ერთი? ან არის კირილე? არც კირილე არ არის მარტივი პერსონაჟი. არის ეს რაღაცა სილაღის სიმბოლო, არის ეს ამავე დროს ცოტა ცინიზმის სიმბოლო. აი კირილე რამდენად არის თავისუფალი? მე მაგალითად იმ ეპიზოდს გავიხსენებდი, პლატონი რომ გადაიფიქრებს კირილესთან ერთად მოგზაურობას და რომ გაიყვანს გვერდზე და ღუპავო პლატონს რო ეუბნება. ანუ ოჯახში გინდა დამტოვო, ესე იგი ოჯახში მელანოსთან და შვილებთან ყოფნა კირილესთვის დამღუპველია. და ნუ ის შაფათაძის ქორწილის სცენა, კირილე რა არის? აი აჟიოტაჟი, შფოთი, ჩხუბი, ხო? ასე ცოცხლობს. ასე ამის სხვაგვარად მკვარია ეს. სხვაგვარად კირილეც მკვარია. ნუ თა მამიდის სახში რას დაატრიალებს? ერთი რამ უნდა გიხსენოთ, ეს კითხო? დიახ. აკაკი ბაქრაძე ამბობს, რომ ქართულ ხასიათს ქმნის სამი პერსონაჟია. გახსოვს? და მათ შორის კირილე. არა, ოღონდ ჩემი კითხვაც ეს არის. პირველს ის ასახელებს ავთანდილს, მეორეს ასახელებს მინდიას. არა? მესამეს ასახელებს ნაცარქექიას. ფოთაშორის და ეს ძალიან უკვირთხოლმე, თუმცა ნაცარქექია ესე მარტივი პერსონაჟი. ნამდვილად არ არის. პაყვაყდებს ამარცხებს. იმიტომ რომ ის მოაზროვნია, ის მოფიქრალია. ნაცარი არის ცეცხლის პროდუქტი და ნაცრის ქექვა ციახში შესვლას ნიშნავს, მოვლენათა ციახში შესვლას და პაყპაყებს ამარცხებს. რა თეორია შედეგიანია ეს ფიქრი, ეს ნაცრის ქექვა, იმიტომ რომ დევს ამარცხებს ისა. ნაცარქექია ეგეთი მარტივი არ არის. ხომ არ გეჩვენება რომ ქართული ხასიათის ერთ-ერთი სტანდარტული გამოვლენა სწორედ კირილე ბიმინაშვილიც არის. ის ფათაშორის გრიგოლ კიკნაძემ გამოთქვა ეგ მოსაზრება, რომ კირილეც ქართული ფენომენიაო, ქართული ხასიათი. ეს უდარდელობა. არ ვიცი ეს როგორი უდარდელობაა. ეს არ არის არსებობს ავთანდილის სილაღე. ფათაშორის კაკო ბაქრაძის ფრაზაა ესეც. და არსებობს კირილე ბიმინაშვილის სილაღეც. მათ შორის უზარმაზარი სხვაობაა, ხო? თუ ავთანდილის სილაღე ქართული ხასიათია, ვერ იტყვი რომ კირილეს სილაღეც ქართული ხასიათია. არაფერი არაფერხებს მის სილაღეს. არაფერი. ფინალში გახსოვს ბოლო გადარჩენა პლატონის არის ის რომ იქნებ გოგო დაიბადოს. და რა ბიჭი, რომ მოწილე არ გაუჩნდეს, რა ძმის სახით. ხო და ეს კირილე ამშვიდებს ფილმში ჩანს ეს ფათაშორის ამშვიდებს, რომ ეგღა მაკლია, მეო, აქ ბიჭი დაიბადოსო. რა შეშხარ შენ, ვინ გეკითხება მაგ ამბავს, მაგრამ ეგღა მაკლია მეო და სულ ცოტა ხანში გამოდი და გილოცავ ბიჭიაო, ეუბნება ისეთივე ბედნიერი სახით, როგორც წინა ფრაზას ეუბნებოდა. ხო, კირილეს უდარდელობას თუ შეხედავ შაფათაძის ქორწილის სცენით, როცა ჩოხა შეუძლია ჩამოგახიონ, ხო, კოსტაიას რისი გულისთვის აუხირდება, ხო, ახირებული ქართული ხასიათი, რომელზეც ფათაშორის ჯერ კიდე ილია გახსოვთ, ეს ახირებულობა თერგდალეულებს, თერგს გისთვის არ შემიხედავს, იმიტომ რომ ქართველ კაცს არ ეჭაშნიგება, იმიტომ რომ პირველი თერგდალეული, მეორე თერგდალეული ხარ. ზუსტად ესეთი ახირებულია, ხო? მაგრამ იმის მაგივრად რაღაც სინანულში ჩავარდეს. ერთი წუთით არ აწუხებს სინდისი, პირიქით გახსოვთ, დავრჩენილიყავი ჩაფათაძისას, ხო? ესე იგი, პასუხისგებლობა არის ზედმეტი თვითი აბსოლუტურად. ოჯახია ზედმეტი მისთვის, ხო? მელანოსთან დარჩენაზე უბნება, ღუპავ პლატონო. ხო. ერთი კითხვაც და მოდი დავასრულოთ, იმიტომ რომ ამაზე საუბრის დასრულება როგორ შეიძლება, მაგრამ მაინც გარკვეული ფორმატი გვაქვს ჩვენ, ხო? ბევრი მიფიქრია მეც ამაზე სიმართლე გითხრა. ყოველთვის უნდა მოეთხოვოს ადამიანს, რომ ის გმირი იყოს. აი პლატონ სამანეშვილზე რო ფიქრობ. ფიქრობ იმაზე, რომ რაღაცა სხვა გამოსავალი უნდა მოეძებნა ამას. თუმცა კი ეძებს, მაგრამ და იმასაც ეძებს, რის გამო ისჯება ასე, მაგრამ პასუხი მას ამაზე არ აქვს და გმირობა რა იქნება ამ შემთხვევაში? ეს ერთი, ან უნდა მოთხოვოთ თუ არა ჩვენ ყველა ადამიანს გმირობა? ნუ რიტორიკული კითხვაა რა საკურველია. რიტორიკული კითხვა და ამასთანავე გმირის განმარტებაც ალბათ არაერთ სახოვანია, როცა ამ კითხვას ვსვამთ. იმიტომ რომ ის რაც მაგალითად ავთანდილისთვის არის გმირობა, ის საზომი შეიძლება არ იყოს პლატონისთვის გმირობა. პლატონისათვის გმირობა
რა არის ქმირობა პლატონისთვის? მიიღოს დედმამიშვილი. მიიღოს ძმის დაბადება. აი ეს თუ გმირობა. სიბრალული არის ცია თქვენშიო, მამამისი ეუბნება და მე შემიბრალა ვინმე პლატონი. მე შემიბრალა ვინმე. აი გმირობა იქნება ალბათ პლატონის მხრიდან სწორედ ამ ეგოიზმის დამარცხება, მაგრამ ეს არ შეუძლიათ, ეს არის ტრაგიკული კომიკური. ეს საშინელებაა მისთვის. ერთი 17 მჭამელის გაჩენა უკვე საშინელებაა. უკვე საშინელებაა. იმიტომ რომ ზღვარზეა მანამდე. ზღვარზეა მანამდე. და ამიტომ გმირობა კლდიაშვილთან ითვლება ის, რაც ჩვეულებრივი ამბავია რიგით ყოფით ცხოვრებაში. გმირობა ითვლება თურმე დედმამიშვილის მიღება. გმირობა ითვლება თურმე სიყვარულის ცოლის მოყვანა. გმირობა ითვლება თურმე ადამიანის თანაგრძნობა შებრალება. ის რაც წესი ძალიან ჩვეულებრივი უნდა იყოს. და იმ გმირობის ფონზე, ავთანდილის და ვეფხისტყაოსნის გმირობის ფონზე, კლდიაშვილთან რო იგივე კითხვას რამ. მოდი ფინალში განვაზოგოთ პლატონის კითხვა, ვინ შვება ამას და რატო მისჯება ის ასე. მართლაც აი უფრო ზოგადად თუ შევხედავთ ამას. რისთვის არის ეს მარტვილობა მთელი ერის? მარტო პლატონის არა, იქ მარტო პლატონის ყველა ძალიან ცდება ის, ვინც ფიქრებს, რომ დავით კლდიაშვილი თან მხოლოდ იმერეთის ცხოვრებას აღწერს, არა? დავით კლდიაშვილი მთელი სამყაროს ცხოვრებას აღწერს აქ და გვიჩვენებს, რას უშრება ადამიანს ხანდახან, თუ გინდა ბედისწერა დაარქვი, თუ გინდა მოვლენათა გადახლართვა დაარქვი, რაც გნებავს ის დაარქვი, გინდა პიროვნული, გინდა უპიროვნო განგება თუ მოქმედება თუ ასე შემდეგ. მე პირადად ერთადერთი ახსნა მაქვს აქ ასეთი, რომ ეპოქათა მიჯნაზე, როდესაც ყველაფერი იცვლება, როდესაც ის იცვლება, რითაც შენ აქამდე ცხოვრობდი და რაღაც ახალი უნდა მოძებნო, ახალი ფუნქცია უნდა შეიძინო. აქ ვიღაცა გაღმანაპირზე გადის, ვიღაცა ვერ გადის. მაგრამ ერთი რამ კი არის, გინდა ღმერთი უწოდე ამას, გინდა განგება უწოდე ამას, გინდა სამყარო, გინდა ბუნება, ვიღაცა შეიძლება წფრთნის ერის ხასიათს, რომ ის მოემზადოს ტკივილით, მაგრამ მაინც მოემზადოს მომავლისთვის. ისწავლოს, როგორ იცხოვროს მომავალში. ამას ეს გამართლება თუ აქვს? თორე ისე მე არც კი ვიცი რა გამართლება შეიძლება ჰქონდეს ადამიანთა ეგეთ ტანჯვას. ალბათ ერთადერთი ამ ტანჯვიდან თუ თანაგრძნობა დაიბადება კლდიაშვილის სამყაროში, ერთადერთი მაშინ ეშველებათ. იმიტომ რომ კლდიაშვილთან ყველაზე დიდი ტრაგედია ეს არის, როცა ერთი ჭირი აერთიანებთ იმის მაგივრად, რომ შეიგრა კიდე უფრო და საერთო სიხარული ეძებონ. იმის მაგივრად, რომ საერთო სიხარული ეძებონ, საერთო ეძებონ გაჭირვებიდან, როგორ აი ქამუშაძის გაჭირვებაში ლევან ქამუშაძის ოჯახს რას უშვებიან. იმის მაგივრად შეიკრან, უთანაგრძნონ, პირიქით და გამოსავალი ერთადერთი ალბათ. ალბათ ნებისმიერი სოციალური სტრუქტურის ცვლილება იქნება, ეპოქალური ცვლილება იქნება. თავარი, რას თქვენ აღნიშნეთ დასაწყისში, ადამიანის ღირსება თუ მყარად ინარჩუნებ ადამიანურ ღირებულებებს, მხოლოდ მაშინ გაუძლებ ეპოქის კატაკლიზმასაც, ეროვნულ კატაკლიზმებსაც. დღესაც არ არის ეს პრობლემა სხვათაშორის, დღესაც ძალიან აქტუალურია. ყველაფრის ფონზე დღესაც ადამიანური ღირსება არ უნდა დაცვას. მაგის ერთ-ერთი წამალი არის ეგოიზმის დაძლევა და ემპათია, რომელიც უალტერნატივოა ცხოვრებაში, რომელიც მთავარია რუსთაველისთვის და ყველა დიდი მოაზროვნისთვის და დავით კლდიაშვილის მთავარი სათქმელიც ეს არის. იმიტომ ას ამბობდა, მე ჩემი გმირებისთვის არასოდეს დამიცინია, ხო? მე მებრალებოდა ისინი, წუხდი, ვიცინოდი და თან ისე წერდიო. კი ბატონო. მოდი ამით დავასრულოთ ეს ჩვენი დიალოგი. მადლობა შენ. თქვენც მადლობა მონაწილეობისთვის. ჩვენს მაყურებელს კი დავიმშვიდობებით მე და შენ და ვეთქვით მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე.